საქართველოს დიდი ბრიტანეთის ელჩი დღეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს შეხვდა დენის კიფისა და ზურაბ ხარატიშვილის საუბრის მთავარი თემა მოახლოებული ადგილობრივი არჩევნები და საქართველოში არსებული საარჩევნო სისტემა იყო. ხარატიშვილმა ბრიტანეთის ელჩს ესკოს 2010-2011 წლების სამოქმედო გეგმა და სტრატეგია გააცნო. ორწლიანი სტრატეგიის მიზანი სამართლიანი არჩევნების ჩატარება და საზოგადოებაში ნდობის ამაღლება, აცხადებს საარჩევნო ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი. ჩვენ გაოცანით ჩვენი სამოქმედო სტრატეგია მომავალი ორწლიანი პერიოდისთვის. ჩვენ ასე ვთქვათ, ჩამოვაყალიბეთ, რომ ძირითადი ფაკუთხედი არის გამჭვირვალეობა საარჩევნო პროცესის, არის სამორჩეველთა მხრიდან ნდობის ამაღლება და ანგარიშვალდებულობა მათ წინაშე. საუბარი დღეს იყო თავმჯდომართან, გვინდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, საარჩევნო სისტემა როგორ იქნება მომავალი არჩევნები და მგონია რომ კი სასარგებლო საუბარი. ცესკოს თავმჯდომარესთან შეხვედრა საინტერესო იყო. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მიმდინარე რეფორმებსა და პრიორიტეტებზე მომწვირავი ინფორმაცია მივიღეთ. ჩვენ უკვე ნათელი სურათი გვაქვს, თუ რაზე მუშაობს კომისია.